წარმოგიდგინოთ. გამარჯობათ. ნება მომეცი წარმოგიდგინოთ, ბატონი ბიძინა სავანელი, პროფესორი, საერთაშორისო სამართლის ევროპული საზოგადოების წევრი, რომელიც წაიკითხავს ლექციას თემაზე ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. ახლა ყველასთვის ცნობილი ადამიანის უფლებების აბსოლუტური პრიორიტეტი დღევანდელი მსოფლიოს განვითარების საკითხში და აი ბატონი ბიძინა მოგახსენებთ რა მდგომარეობაში ადამიანის უფლებების სწავლების საკითხი დღეს საქართველოში და რა პერსპექტივები გვაქვს ჩვენ და რაც მთავარია ჩვენი მიზანი არის საქართველოს მოსახლეობას გავუადვილოთ ხელმისაწვდომობა განათლებაზე და კერძოდ ადამიანის უფლებების საკითხებში. ბატონი ბიძინა გახლავთ იურისტი და საუკეთესო სპეციალისტი ადამიანის უფლებების საკითხებში საქართველოში. გთხოვთ ბატონი ბიძინა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე სიამოვნებით დავთანხმდი თქვენს წინადადებას მასთან დაკავშირებით, რომ ონლაინ რეჟიმში დავიწყოთ სწავლება ადამიანის უფლებებისა. Ამიტომ ამის გადაუდებელი აუცილებლია და დადგმა შემდეგ, რაც 2005 წლიდან საქართველოს როგორც საჯარო, ისე კერძო უნივერსიტეტებში აღარი კითხება ადამიანის საერთაშორისო უფლებათა სამართლის დისციპლინა. ადამიანის უფლებები კითხება, მაგრამ საქართველოს კონსტიტუციის ფარგლებში, მაშინ როდესაც საქართველოს ადამიანის უფლებების ფართო მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ის გახდა საერთაშორისო კულტურული ურთიერთობების ამოსავალი და ფუნდამენტი, კულტურათა შორის დიალოგის გასამარტივებლად. ადამიანის უფლებები, როგორც ეს აღინიშნა 1993 წლის ვენაში ჩატარებულ საერთაშორისო კონფერენციაზე, ადამიანის უფლებები არის ერთი სალაპარაკო ენა მთელი კაცობრიობისათვის. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კონსტიტუციის მეშვიდე მუხლი, ძალზე პროგრესული მუხლი საქართველოს კონსტიტუციისა, 1995 წლის კონსტიტუცია მაუხედავობაში, რომელიც დღესაც მოქმედებს და აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს კონსტიტუციის მეშვიდე მუხლი ასაბუთებს იდეას იმის შესახებ, ამტკიცებს იდეას იმის შესახებ, რომ ადამიანის საყოველთაოდ აღიარებულ უფლებებს აქვს უშუალო სამართლის მოქმედების ძალა. აი ამ პოზიციას კონსტიტუციისა, ამ ნორმას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რადგან თუ კონსტიტუცია არის ძირითადი კანონი და მისი მოთხოვნა იმის შესახებ, რომ ადამიანის საყოველთაოდ აღიარებული უფლებები, რომელიც ჩამოყალიბებულია საერთაშორისო პაქტებში ეკონომიკური, სოციალური, კულტურული, მოქალაქეობრივი და პოლიტიკური უფლებების შესახებ, აქვს უშუალო სამართლის მოქმედების ძალა, რაც ნიშნავს იმას, რომ მას გაშვალება შიდაური კანონმდებლობით, მათ შორის კონსტიტუციით, არ სჭირდება. საქართველოს კონსტიტუცია, ის მეშვიდე მუხლი, ავალებს ხელისუფლებას, რომ ის დაემორჩილოს ადამიანის საყოველთაოდ აღიარებული უფლებების სტანდარტებს, რაც ჩაწერილია საქართველოს კონსტიტუციის მეორე მეშვიდე მუხლში. საქმე ის არის, რომ კონსტიტუცია, თუ ჩვენ გადავხედავთ და ჩავიხედავთ, ნებისმიერი დასავლეთის ნებისმიერი ინგლისური ენის ახსნაგანმარტების ლექსიკონში, ფრანგული ენის ახსნაგანმარტების ლექსიკონში, იქ კონსტიტუცია განსაზღვრულია როგორც იმ პრინციპების და ნორმების ერთობლიობა, რომლითაც იმართება სამი ხელისუფლება, ანუ სახელმწიფო. კონსტიტუციას წერს ხალხი, უწერს ხელისუფლებას, გამიჯნავს ხელისუფლებებს ერთმანეთისაგან და აწესებს მათ შორის კონტროლისა და ბალანსის კრიტერიუმებს. ამიტომ გახდა საქართველოს და ნებისმიერი კონსტიტუცია ძირითადი კანონი და მას ემორჩილება ყველა ცივილიზებული ქვეყნის მთავრობები. ამ თვალსაზრისით ჩვენთვის მნიშვნელოვანია სწორედ დღეს, როდესაც სამწუხაროდ
მოხდა ადგილი ქონდა 7 ნოემბერს. შემდეგ იყო ფაქტები ადამიანის უფლებების დარღვევისა, რომელიც გამოაქვეყნა ევთომ, ევროპის კავშირმა, ევროპის საპარლამენტო ასამბლეამ, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ვებგვერდზეც მოხდა რამდენჯერმე ადამიანის უფლებების დარღვევის ფიქსირება საქართველოში სამწუხარო. Ერთ-ერთი მიზეზი და რა თქმა უნდა ერთადერთი ეს ის არის, რომ ადამიანები, ხალხი არ არის გათვითცნობიერებული უფლებებში, მათ უფლებებში. რაცაც გათვითცნობიერებულია უფლებებში, მაშინ ადამიანმა იცის რა თავის უფლებები, ის იწყებს ბრძოლას ამ უფლებების განხორციელებისათვის. ბრძოლა უფლებებისათვის. ეს იდეა ჯერ კიდევ რუდოლფ ფონ იერინგმა შემოიტანა ტერმინი თავის ნაწარმოებში კამფ უმსრეხტ, ეს მისი ფუნდამენტური ნაშრომი იყო, სადაც გადამწყვეტი მნიშვნელობა მიანიჭა ადამიანის უფლებებისათვის ადამიანის ბრძოლას. და ეს მართლაც გახდა ეპოქალური წინგადადგმული ნაბიჯი, სწორედ აი ამ ადამიანის საერთაშორისო უფლებების სამართლის, როგორც დამოუკიდებელი დისციპლინის ჩამოყალიბებაში. ჩვენ ერთმანეთში არ უნდა აურიოთ საერთაშორისო სამართალი და ადამიანის საერთაშორისო უფლებათა სამართალი. საერთაშორისო სამართალი აწესრიგებს ურთიერთობებს სახელმწიფოებს შორის ადამიანის უფლებათა გამო. სახელმწიფოები იღებენ თავის თავზე ყალდებულებას, რომ ისინი დაიცავენ ადამიანის უფლებებს მათი იურისდიქციის ქვეშ მყოფ ტერიტორიაზე. ეს ვალდებულება არის ერთა თანამეგობრობის წინაშე და თავის ხალხის წინაშე. ესე იგი, სახელმწიფოებს შორის ურთიერთობები რეგულირდება ადამიანის უფლებათა მიმართებაში, ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართლით. აქ ტავტოლოგიასთან ადგილი არ აქვს, აქ არის მეორე დისციპლინა, რომელიც უკვე ადამიანის უფლებათა საპროტოკოლო დეკლარაციის შემდეგ გამოეყო საერთაშორისო სამართალს და ჩამოყალიბდა როგორც ადამიანის საერთაშორისო უფლებათა, ანუ საყოველთაო უფლებათა სამართალი ჩამოყალიბდა. და ეს გამოეყო საერთაშორისო სამართალს და ადამიანის საერთაშორისო უფლებათა სამართალი განსხვავებით საერთაშორისო სამართლისგან აწესრიგებს ურთიერთობებს სახელმწიფოსა და ადამიანს შორის. აბა დაუკვირდით, ვინ არის მხარე სტრასბურგის სასამართლოში, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში? მხარე არის სახელმწიფო და ადამიანი. ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია აწესრიგებს ურთიერთობას სახელმწიფოსა და ადამიანის შორის. ის არ აწესრიგებს სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებს. ეს არის გადამწყვეტი მნიშვნელობის. სამწუხაროდ, საერთაშორისო დონეზე არ არსებობს ადამიანის უფლებათა ევროპული სათამართლოს ტიპის სასამართლო. ამ თვალსაზრისით, მოაგვრეთ ჩვენ ჰააგის სისტემის სამართლის სასამართლო, ეს სხვა არის. სისტემის სამართლის ტრიბუნალები რუანდა და ყოფილი იუგოსლავიისათვის და ასე შემდეგ. ამას მეორე ლექციაზე მოგახსენებ. მაგრამ ჩვენ შესავლისთვის ჩვენ მთავარია გამბიჯნოთ ერთმანეთისაგან ადამიანის უფლებები და საერთაშორისო უფლებების სამართალი საერთაშორისო სამართლისაგან.